მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. მე ეკა მაღალდაძე ვარ და დღევანდელ გადაცემაში შემდეგ თემებს წარმოგიდგენთ. ამერიკელი ანალიტიკოსები კონგრესის ასიგნებათა კომიტეტის კანონპროექტში საქართველოსთვის დახმარების 15% გაცემის პირობებს და ქვეყანაში დემოკრატიულ პროცესებს აფასებენ. აზერბაიჯანი და სომხეთი განახლებული შეიარაღებული დაპირისპირება გავლენა საქართველოსა და რეგიონული მოთამაშეების როლი. ინტერვიუ რობერტ ბრადტკესთან. ნაწილობრივ თუ სრულად ონლაინ სწავლება, როგორ აღდგება საგანმანათლებლო პროცესი შტატებში. ახალი აკადემიური წლის მოახლოებასთან ერთად ამერიკაში სკოლები და მშობლები განსხვავებულ მიდგომებს ირჩევენ. აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის შეიარაღებული დაპირისპირება განახლდა. ამერიკის ხმასთან ექსკლუზიურ ინტერვიუში ამერიკის ყოფილი მომლაპარაკებელი რობერტ ბრატკე ამბობს, რომ თუ სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ომი დაიწყება, საქართველოს შესაძლოა მისი უნებლიე მსხვერპლი აღმოჩნდეს. რამდენად დიდია ამ ომის დაწყების ალბათობა და რა როლი შეიძლება შეასრულონ ამ შემთხვევაში რეგიონის სხვა დიდმა მოთამაშეებმა, მაგალითად რუსეთმა, თურქეთმა თუ ირანმა? ამავე დროს, როგორ უნდა გაართვას საქართველომ თავი ამ რთულ ვითარებას რეგიონში? ნახეთ ინტერვიუს მოკლე ვერსია ჩვენს ეთერში. სრული ინტერვიუს გასაცნობად კი, როგორც ყოველთვის, ეწვიეთ ვებგვერდს amerikis.com. ბატონო რობერტ, დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის შეიარაღებული დაპირისპირება განახლდა. არის მსხვერპლი ორივე მხარეს. რას უკავშირებთ ძალადობის განახლების დროს? რატომ ხდება ეს ახლა? ძალიან მაღელვებს ის, რაც სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ხდება. მიხარია, რომ მომეცა საშუალება ამ თემაზე გესაუბროთ. ეს 1994 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების სერიოზული დარღვევაა და სავარაუდოდ მძიმე შედეგები ექნება. მე, რა თქმა უნდა, არ ვიცი რა ხდება ამ ქვეყნების ლიდერების გონებაში, თუმცა რამდენიმე საკითხზე ვიფიქრებდი ახლა, რომ ისევ მინსკის ჯგუფის თანათავმჯდომარე ვიყო. ეს კონფლიქტი მშვიდობიანი გადაწყვეტის გარეშე უკვე დიდი ხანია გრძელდება. ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება 1994 წელს შედგა, რომელმაც ცეცხლის შეწყვეტის ხაზი გააავლო. მაგრამ ასე დაკვირვება ეფექტურად არ ხდება და ის ხშირად ირღვევა. What do you think are the risks? რა რისკებს ხედავთ? არსებობს თუ არა კონფლიქტის კონტროლის მიღმა ესკალაციის პოტენციალი? ეს ადგილის საზღვრის ის ნაწილია, რომელიც აქამდე არ დამდგარა კითხვის ნიშნის ქვეშ. ადგილზე ვხედავ საარტილერიო შეიარაღებას. ეს განსხვავდება საკონტაქტო ხასთან მომხდარი სხვა ინციდენტებისგან, რომლის დროსაც ხშირი იყო სნაიპერების ცეცხლი ან მსუბუქი იარაღიდან გასროლა. ამიტომ არსებობს ესკალაციის საშიშროება. როცა ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება ირღვევა, როცა ადამიანები იღუპებიან და როგორც პრესიდან შევიტყვე რამდენიმე სამხედრო მაღალშინოსანის დაიღუპა, დიდია საშიშროება, რომ ვითარება უკონტროლო გახდეს. ასევე იმის გამო, რომ მეუთოს არ აქვს საშუალება წარსულის მსგავსად ვითარებას დააკვირდეს, არ არსებობს დამოუკიდებელი მხარე, რომელიც ეტყვის მხარეებს, რომ შეჩერდნენ ან დააკვირდება თუ რასაკეთებენ ისინი. ეს ძალზედ საშიშია. ამასთან, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რიტორიკა ორივე მხარეზე, მუქარა და ბრალდებები ერთმანეთის წინააღმდეგ ცეცხლზე ნავთს ასხამს. იქმნება წარმოდგენა, რომ ეს ყველაფერი შეიძლება ძალიან მალე ცუდი მიმართულებით წავიდეს. საქართველო უკიდურესად რთულ გეოპოლიტიკურ გარემოშია. ქვეყანას თავად აქვს ორი კონფლიქტი და მისი ტერიტორიის 20% რუსეთის მიერ არის ოკუპირებული. რუსეთის გარდა საქართველოს ყველა მეზობელთან კარგი ურთიერთობა აქვს: სომხეთთან, აზერბაიჯანთან, ირანთან, თურქეთთან. ხედავთ თუ არა აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის კონფლიქტიდან მომდინარე რისკებს საქართველოსთვის? ცხადია, რომ თუ ამ კონფლიქტის ესკალაცია მოხდა, საქართველოსთვის რისკები უზარმაზარია. მიჭირს იმის წარმოდგენა, თუ როგორ შეიძლება საქართველო კონფლიქტში არ ჩაერიოს, თუ სომხეთმა და აზერბაიჯანმა გადაწყვიტეს კონფლიქტში უფრო სერიოზული ნაბიჯები გადადგან. ასევე მიჭირს იმის წარმოდგენა, რომ კონფლიქტში რუსეთი არ ჩაერთოს. სომხეთს და რუსეთს თავდაცვის შეთანხმებაზე აქვთ ხელი მოწერილი, რომელიც ყარაბაღის ტერიტორიას არ მოიცავს, რადგან რუსეთი მას აზერბაიჯანის ნაწილად აღიარებს. შეთანხმება ასევე არ მოიცავს იმ შვიდ ტერიტორიას, რომელიც ყარაბაღს ესაზღვრება. ესეც იმიტომ, რომ საერთაშორისო თანამეგობრობა ამ ტერიტორიას სომხეთის ნაწილად არ აღიარებს. მაგრამ რუსეთთან შეთანხმება სომხეთის მთელს ტერიტორიას იცავს. ბოლო პერიოდში აზერბაიჯანი დაიმუქრა, რომ დაარტყავს არა მთიან ყარაბაღს, არა მის გარშემო მდებარე შვიდ ტერიტორიას, არამედ სომხეთის ტერიტორიას. თუ ეს მართლაც ასე მოხდა, ჯერ მეპარება იმაში, რომ სომხეთი ამ შეთანხმების საფუძველზე მოსკოვს დახმარებას სთხოვს. ეს კი კატასტროფა იქნება. რუსეთიდან შეიარაღების და ჯარის ტრანზიტმა პოტენციურად შეიძლება საქართველოზე გაიაროს. ამის შემდეგ თურქეთი იტყვის, რომ რუსები სომხებს ეხმარებიან, ჩვენ აზერბაიჯანს დავეხმარებითო. იგივე სიტყვის სავარაუდოდ ირანიც.
ეს кошмарული სიტუაცია იქნება. მე არ ვამბობ რომ ეს ასე მოხდება, რომ ეს გარდაუვალია, მაგრამ კარგად ვხედავ რისკებს საქართველოსთვის. შეიძლება მოხდეს შედარებით დაბალი ინტენსივობის ძალადობის ესკალაცია და აზერბაიჯანმა გადაწყვიტოს, რომ დარტყმა სომხეთის ტერიტორიაზე მიიტანოს. ვერავინ გათვლის იმას, თუ რა შეიძლება მოხდეს ამის შემდეგ. საქართველოსთვის რეგიონულ კონფლიქტში ჩათრევის საფრთხე დიდი იქნება. საქართველოსთვის რთულია დიპლომატიურად მნიშვნელოვანი როლი ითამაშოს. ცხადია, ქვეყანას შეუძლია მხარეებში ახსენოს ის, რომ მშვიდობიანი გამოსავლისთვის იმუშაონ. საფრთხის სერიოზულობიდან გამომდინარე, საქართველომ ამ კონფლიქტს თვალი ყურადღებით უნდა ადევნოს. ეს უნდა გკითხოთ. თქვენი აზრით, რა იქნებოდა ის რეკომენდაციები, რომელთა გათვალისწინებაზეც საქართველო უნდა დაფიქრდეს? ამის გაკეთება ჩემთვის რთულია, რადგან საქართველოში რამდენიმე წელი აღარ ყოფილვარ და ყოველთვის თავს ვიკავებ ხოლმე იმაზე საუბრისგან, თუ რა უნდა გააკეთოს ვიღაც სხვა. შემიძლია ის თქვა, რომ საქართველოს შეერთებულ შტატებთან ახლო კავშირში უნდა დარჩეს. კონსულტაციები გაიაროს მინსკის ჯგუფის ამერიკელთან თავმჯდომარესთან. საქართველო ასევე ახლო კავშირში უნდა იყოს მის პარტნიორებთან აზერბაიჯანში და სომხეთში. კონფლიქტს თვალი დიდი ყურადღებით უნდა ადევნოს და მხარეებს ნაბიჯის უკან გადადგმისკენ და მშვიდობიანი გამოსავლის მონახვისკენ მოუწოდოს. პატარა ქვეყნისთვის ეს მარტივი გასაკეთებელი არ არის და თავად საქართველოს საკუთარი დიდი პრობლემები აქვს, საიმისოდ რომ თქვას, მოდი ახლა ამ სხვა ქვეყნებს დავეხმარებიო. საქართველო უდავოდ რთულ სიტუაციაშია. ამერიკის წარმომადგენელთა პალატა მომავალი წლის საგარეო ფინანსური დახმარების შესახებ კანონპროექტში საქართველოსთვის თანხის 15%-ის გაცემა ქვეყანაში დემოკრატიის მდგომარეობას დაუკავშირა. ოპოზიცია აცხადებს, რომ ეს ვაშინგტონში არსებულ სერიოზულ შეშფოთებაზე მიუთითებს. ხელისუფლება კი ამბობს, რომ ამ ტექსტში ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ქვეყნის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი მტკიცე მხარდაჭერა კიდევ ერთხელაა ხაზგასმული. დამატებითი შეფასებებისთვის კი სავარაუდოდ შემოდგომა და კანონად ქცეული დოკუმენტის საბოლოო ფორმულირებას უნდა დავალოდოთ. რას ფიქრობენ ის ანალიტიკოსები, რომლებიც საქართველოში დემოკრატიული პროცესების განვითარებას უკვე წლებია აკვირდებიან? შეფასებები ვაშინგტონიდან. პროტესტის, გატეხილი პირობების, ოპოზიციის გაერთიანების და უცხოელი დიპლომატების დახმარებით მიღწეული შეთანხმების ერთი წლის შემდეგ საქართველოს პარლამენტმა საკონსტიტუციო ცვლილებები მიიღო. ოქტომბრის არჩევნები პროპორციულთან მიახლოებული წესით ჩატარდება. შესაძლო პოლიტიკური დევნის, დემონსტრანტებისადმი ძალის გადამეტების თუ ბიძინა ივანიშვილის გავლენის შესახებ შეშფოთება. შემდეგ კი შეთანხმების შესრულებისკენ მოწოდებები ამერიკის დედაქალაქიდან თითქმის ყოველ ნაბიჯზე ისმოდა. ამერიკელი კანონმდებლები უკიდურესი ყურადღებით ადევნებდნენ თვალს იმას, თუ როგორ ვითარდებოდა ქვეყანაში პროცესი. 9 ივლისს კი წარმომადგენელთა პალატის ასიგნებათა კომიტეტმა 2021 წლის ამერიკის საგარეო ფინანსური დახმარების კანონპროექტი დაამტკიცა, სადაც საქართველოსთვის გამოყოფილი თანხის $132 მილიონი ~5%-ის გაცემა გარკვეული დათქმით მოხდება. ამ ნაწილის გაცემა კონგრესმენებმა ქვეყანაში დემოკრატიული პროცესების განვითარებას დაუკავშირეს. ეს არის გზავნილი იმის შესახებ, რომ კონგრესმენებისთვის, რომლებიც საქართველოს აკვირდებიან, არსებობს შეშფოთება სხვადასხვა საკითხზე. რუსეთის გავლენა და საქართველო მოქმედი მთავრობის ურთიერთობა მოსკოვთან და ბატონი ივანიშვილის გავლენა. ამასთან ეს ლექსიკა საკანონმდებლო პროცესის ბოლოს კანონად ქცეულ ტექსტში შეიძლება არ შენარჩუნდეს, მაგრამ ამით უნდა გაიგზავნოს სიგნალი ყველასთვის საქართველოში. პირველი, რომ ამერიკა აქცევს საქართველოს ყურადღებას. მეორე, რომ ამერიკა სურს საქართველოს წარმატება და რუსეთის გავლენის დამთავრება. და მესამე, ისინი ვინც ამ მორჩევლებისადმი ანგარიშვალდებულნი არიან, უნდა იყვნენ მთავარი გადაწყვეტილების მიმღებნი ქვეყანაში. მთავრობის წარმომადგენლები ამგვარი დათქმის გაჩენას ოპოზიციის ან ლობისტების საქმიანობის შედეგად მიიჩნევენ. ამბობენ, რომ ეს ჯერ მხოლოდ კანონპროექტია და მსგავსი ფორმულირება შესაძლოა საბოლოო ტექსტში სულაც არ მოხდეს. ყველაზე მთავარი კი მათი თქმით ისაა, რომ კანონპროექტში კიდევ ერთხელაა ხაზგასმული საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი მხარდაჭერა. მაიკლ კარპენტერი ამბობს, რომ ლოგიკურია ამერიკელი გადასახადის გადამხდელების თანხები მკაფიოდ იმ ქვეყნებზე გაიცეს, რომლებიც სწორი მიმართულებით ვითარდებიან. 15%-ის შეკავება კი მართალია არსებულ შეშფოთებას უკავშირდება, მაგრამ არნიშნავს, რომ კანონმდებლები საქართველოს მიმართ პესიმისტურად არიან განწყობილნი. ჩვენ ნახეთ ზოგიერთი შემაშფოთებელი ტენდენცია და კონგრესის წევრებმა ნახეს ეს, როგორც სხვა ყველამ. არ ვიტყოდი, რომ ეს ოპოზიციური პარტიების თუ ბიზნეს ინტერესების გამტარებელი, ლობისტების საქმიანობასთანაა დაკავშირებული. ფიქრობ, ჩვენ ვხედავთ ოლიგარქიულ გავლენას ეკონომიკაზე ჩრდილს მიღმავ. ვხედავთ ზოგიერთი მოსამართლის გადაწყვეტილებას, რომლებიც სავარაუდოდ გარედანაა ნაკარნახევი და პოლიტიზებულად გამოიყურება. ასევე ვხედავთ ზოგჯერ ზედმეტ
მეტად მკაც რეაგირება სამოქალაქო პროტესტზე. თუმცა ფიქრობ თლიანობაში, თუკი საქართველოს მხარდაჭერთა ჯგუფის წევრებს თუ სხვა კონგრესმენებს გამოკითხავთ, მათ უმეტესობა საქართველოს კვლავ დემოკრატიად მიიჩნევს. მათ აქვთ ოპტიმიზმის მიზეზი, რომ არჩევნები თავისუფლად და სამართლიანად ჩატარდება. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ არ შეიძლება ამ დათქმის გაჩენა საქართველოს მიმართ მტრულ დამოკიდებულებად ან მხარდაჭერის ნაკლებობად იყოს აღქმული. არ მინდა რომ ქართველებმა ეს ლექსიკა შეცდომით ქვეყნის მიმართ მტრულ განწყობად ან მხარდაჭერის ნაკლებობად აღიქვანო. ფიქრობ, მხარდაჭერა საქართველოსთვის კონგრესში ძალიან ძლიერია. მართალია, ამ სიტყვებმა დიდი ყურადღება გამოიწვია და ის შეშფოთებას ასახავს, რომელიც მათ აქვთ, ვინც საქართველოს აკვირდება, მაგრამ ეს ქვეყნისადმი მხარდაჭერის ნაკლებობაში არ უნდა შეგვეშალოს. კონგრესში არის ძლიერი ორპარტიული მხარდაჭერა იმისთვის, რომ საქართველომ წარმატებას მიაღწიოს და ვნახოთ ის უფრო დემოკრატიულ, ბაზარზე ორიენტირებულ ქვეყნად, რომელიც ევროატლანტიკურ სისტემაში უფრო მეტად აინტეგრირებული. ეს გულისხმობს ორივეს, ევროკავშირსა და ნატოსაც. ისინი, ვინც ვაშინგტონიდან საქართველოში დემოკრატიულ პროცესებს წლებია აკვირდებიან, ამბობენ, რომ ახლა უმთავრესი არჩევნების თავისუფალ და სამართლიან გარემოში ჩატარება, დემოკრატიულ გზაზე დარჩენა და იმის ჩვენება, რომ ქვეყნის მომავალი დასავლეთშია. ეკა მაღალდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ამერიკის არაერთ შტატში კორონავირუსით ინფიცირებულთა და გარდაცვლილთა რაოდენობა ბოლო დროს სწრაფად იზრდება. არჩევნებამდე კი სულ უფრო და უფრო ცოტა დრო რჩება. პრეზიდენტ დონალდ ტრამპის საარჩევნო კამპანია იერჟზე გადავიდა. მასობრივი თავყრილობების გაუქმების გამო ტრამპი სამთავრობო ღონისძიებებს საარჩევნო გზავნილის გასავრცელებლად იყენებს. მისი სავარაუდო მეტოქის ჯო ბაიდენის სტრატეგია კი ნაკლები, მაგრამ ეფექტური კომუნიკაციაა. მის საარჩევნო გუნდს მოგზაურობა თუ სხვადასხვა შეხვედრები, პრესკონფერენციები მინიმუმამდე აქვს შეზღუდული. Radical მემარცხენე ბანდიტთა მიზანი ჩვენი ქალაქების დაპყრობა, პოლიციის გაღარიბება. ბაიდენი კი მათ მხარს უჭერს. პრეზიდენტ დონალდ ტრამპის საარჩევნო კამპანიის ვიდეოები შემტევითი ხასიათისაა და დემოკრატ ოპონენტს ქვეყნის მტრად ხატავს. უდანაშაულო ბავშვებს ესვრიან. პანდემიის გამო მასობრივი საარჩევნო შეხვედრები გაუქმდა. ტრამპი ჯო ბაიდენის დასამარცხებლად, რომელიც გამოკითხვებში მასზე წინ არის, მთავარ აქცენტს რეკლამებზე და სამთავრობო ღონისძიებებზე აკეთებს. თეთრი სახლის ბრიფინგი. ბაიდენი ამერიკის წინააღმდეგ ისევ ჩინეთის მხარეს იჭერს. შეხვედრა ინფრასტრუქტურის საკითხებზე. ბაიდენი პროექტებს სიხარულით ბლოკავს, ჩვენ კი აღმშენებლობა გვსურს. ტრამპის ზოგ წინამორბედსაც გამოუყენებია ვარდების ბაღის სტრატეგია, ანუ არჩევნების წინ თეთრი სახლის ბაღის ბრიფინგებზე საკუთარი დამსახურებების ხაზგასმა. But if you use an event like that. მაგრამ როცა მსგავს ღონისძიებაზე ან პრესკონფერენციაზე, რომელზეც ოფიციალური განცხადება ჰონგ-კონგზე უნდა გააკეთო და შენ კი დროის 90%-ს პოლიტიკურ ოპონენტზე მიტანილ იერიშს უთმობ. ეს არ არის ის გზა, რომელსაც წარსულში შეერთებული შტატების პრეზიდენტები მიმართავდნენ. ამასობაში ჯო ბაიდენის კამპანია ძირითადად მისი დელავერის სახლიდან იმართება და მუშაობს პრინციპით ნაკლები და ეფექტური კომუნიკაცია. ბაიდენის კომუნიკაციის ლიმიტირებამ იმ დროს, როცა ტრამპს ახალი ამბების მთავარი ნაწილი უკავია, შედეგი გამოიღო. იმიტომ რომ ტრამპს თანმიმდევრულობა აკლდა და შეცდომებსაც ხშირად უშვებდა. ის ამბობდა ისეთ რაღაცებს, რისი გამოყენებაც მის წინააღმდეგ ძალიან ეფექტურად შეიძლება. ბოლო გამოკითხვებში კვლავ ბაიდენი ლიდერობს. კვინიპიაკის უნივერსიტეტის რეიტინგში მას 15%-იანი უპირატესობა აქვს. და ის მაშინ, როცა ბაიდენის კამპანია რეკლამაზე გაცილებით ნაკლებს ხარჯავს. პირდებით არ ვისარგებლებ ხალხში შიშის, სიძულვილის და დაპირისპირების დათესვით. დადებითი ხასიათის რეკლამა კრიზისის დროს ერთობის აუცილებლობას უსვამს ხაზს. მე არ მიგატოვებთ, ამ ნავში ყველა ერთად ვართ, ერთად ვიბრძოლებთ. თუმცა არაპირდაპირი მინიშნებით, რომ ტრამპმა ეს ვერ შეძლო. ახალი სასწავლო წლის მოახლოებასთან ერთად სკოლები მსჯელობენ იმის თაობაზე, თუ როგორ, რა ფორმით აღდგება საგანმანათლებლო პროცესი. საუბარია გაზაფხულის სემესტრის მსგავსად სრულ ან ნაწილობრივ ონლაინ სწავლებაზე. მშობლებს სავარაუდოდ არჩევანის საშუალება ექნებათ, თუმცა მანამდე სკოლების გახსნა არაერთ სხვადასხვა ფაქტორზეა დამოკიდებული. მიშელ და იოან გოლჩლეი საკუთარი შვილებისთვის განსხვავებულ სწავლის მეთოდებს განიხილავენ. 9 წლის ვაჟისთვის ისინი ონლაინ სწავლებას არჩევენ. 11 წლის ქალიშვილი კი შერეული სისტემით ისწავლის. 2 დღე სკოლაში, 3 შინ ონლაინ გაკვეთილებზე. Main factor there was that she really ჩვენს ქალიშვილს თანაკლასელებთან ახლო ურთიერთობა აქვს. ის მათგან დადებით ემოციებს იღებს. ამიტომ ვფიქრობ, მისთვის რთული იქნებოდა
თუ მთელი წლის განმავლობაში თავის მეგობრებს ვერ ნახავდა. მაგრამ გადაწყვეტილების მიღება მარტივი არ იყო. The transition to online learning was difficult. Online სწავლებაზე გადასვლა ძალიან რთული იყო და ვიტყოდი რომ ციფრულ კლასში მისი ხმა იკარგებოდა. We don't have anybody who's at high risk in our households. ჩვენს ოჯახში მაღალი რისკის ქვეშ არავინაა და ეს ერთ-ერთი ფაქტორი იყო. ჩემი და მიშელის ოჯახები ახლოს არ ცხოვრობენ და მათ ხშირად ვერ ვნახულობთ. ამასთან ფიქრობ სიფთხილის ზომები, რომლებსაც სკოლები გვთავაზობს, გონივრულია. იმავე რაიონში მცხოვრებმა ორი შვილის დედამ, მერიმ, საკუთარი ვაჟისთვის 4-დღიანი ონლაინ სწავლებაში არჩია. მერი საშფოთებს მისი გოგონა სურვილი სწავლა სრულად სკოლაში განაგრძოს. ჯანდაცვის კუთხით ძალიან მაღელებს ის რის გაკეთებასაც გეკმავთ. ჩემი მშობლები ასაკოვანნი არიან და შვილიშვილებთან ახლო ურთიერთობა აქვთ. ჩვენ გვიწევს ოჯახის წევრებთან ურთიერთობა და ვფიქრობ წინ რთული პერიოდი გველოდება. ონლაინ და სკოლაში სწავლება შორის არჩევანი აქვთ მასწავლებლებსაც. ინგერ მორანი არლინგტონის ერთ-ერთ სკოლაში ფრანგულს ასწავლის და სკოლაში დაბრუნების შესაძლებლობით თავდაპირველად ბედნიერი იყო. მას შემდეგ რაც ვირუსის შესახებ მონაცემებს ვეცნობი, დავფიქრდი იმაზე, რა მოხდება თუ შევალ კლასში, სადაც ბავშვები ნიღბებს მუდმივად არატარებენ, იხსნიან. ასე შეიძლება ნებისმიერი დაინფიცირდეს. ფიქრობ სკოლაში მომუშავე რისკ ჯგუფში მყოფ ადამიანებზე და სკოლის ავტობუსის მძღოლებზე. ძალიან ნერვიულობ. არლინგტონის საჯარო სკოლებში სასწავლო პროცესი სრულად ონლაინ სწავლებაზე გადავიდა. მორანი ფიქრობს, რომ ახალი სასწავლო წლისთვის ონლაინ სწავლება უფრო დახვეწილი იქნება. მთელი ზაფხულის განმავლობაში მასწავლებლები იკვლევდნენ, თუ როგორ გააუმჯობესონ ონლაინ სწავლება. ამასთან ერთად, ვირჯინიის ზოგიერთი სკოლა სრულად გახსნისთვისაა მზად. შტატის სამხრეთ-დასავლეთში არის სკოლები, რომელთა არეალშიც ვირუსის გავრცელების ძალიან დაბალი მაჩვენებელია, განსხვავებით იმ ადგილებიდან, სადაც მოსახლეობა გაცილებით მეტია. სკოლებში, სადაც სწავლა აღდგება, განსაკუთრებული წესები მოქმედებს, ნიღბის ტარების აუცილებლობა და კონტაქტური თამაშების შეზღუდვა. Our school divisions have to file two plans with the სკოლებმა უნდა წარმოადგინონ საკუთარი შეხედულებები. რა გეგმები აქვთ ჯანდაცვასთან დაკავშირებით, ვირუსის გავრცელების პრევენციასთან დაკავშირებით, როგორ გეგმავენ დეზინფექციისა და სოციალური დისტანცირების საკითხის მოგვარებას და უამრავი სხვა რამ. მსგავსი სამზადის მიმდინარეობს შეერთებული შტატების თითქმის ყველა სკოლაში. სკოლების ადმინისტრაცია, მასწავლებლები და მშობლები საკუთარ არჩევანს აკეთებენ. ზოგიერთი ქალაქებში კი, როგორიცაა სან-დიეგო, ლოს-ანჯელესი, ატლანტა, სასწავლო პროცესი სრულად ონლაინ რეჟიმში გაგრძელდება. რასობრივ სამართლიანობასა და თანასწორობაზე საუბარი ამერიკაში უკვე დიდი ხანია პოლიტიკას და მედიას გასცდა და ბევრ სფეროში ახლა ამ თემას გაცილებით იმაზე მეტ ყურადღებას უთმობენ, ვიდრე აქამდე. ცვლილებების დასაწყებად გამორჩეული გზა გამონახეს სვირინგების მხატვრებმაც. ვერმონტის სვირინგების სალონის მფლობელ ალექსანდრე ლოურენსისთვის ჩვეული საქმეა კლიენტების თხოვნებით დაფაროს მათი რასისტული სვირინგები. მაგრამ ის ამბობს, რომ ჯორჯ ფლოიდის გარდაცვალების და მის კვალდაკვალ ამერიკის უმეტეს ნაწილში გამართული პროტესტების შემდეგ ასეთი თხოვნების რიცხვი მკვეთრად გაიზარდა. All these people are like, "Oh man, ყველა ამას ამბობს. იცი, ეს ძველი სვირინგი მაქვს. ისეთი აღარ ვარ და არ მინდა ხალხმა იფიქროს, რომ ვარ. დღეს აქ ვარ, დღეს სხვაგვარი დღე და ეპოქა იმასთან შედარებით, როდესაც ვიზრდებოდით. სიძულვილი არ მაქვს, მაგრამ ეს სვირინგი ისე წარმომაჩენს, თითქოს კაცთ მოძულე ვარ. ახლა ადამიანები უფრო მგრძნობიარე ხდებიან." 28 წლის დილანი მისი ერთ-ერთი კლიენტია. მას დიდი სვასტიკა ჰქონდა მოსვირინგებული. ახლა ამას ნანობს და ცოტა ხნის წინ ის დიდი თავის ქალით გადაფარა. დიკი მარკუმსაც სურდა თავისი ნაცისტური სვირინგი წარსულში დაეტოვებინა. მან აღიარა, რომ წლების განმავლობაში ნაცისტური შეხედულებები ჰქონდა, მაგრამ შვილის დაბადების შემდეგ მიხვდა, რომ შეისვალა. თუმცა ბოლოდროინდელი პროტესტები მისთვის ბოლო წვეთად იქცა. When I was down there, აქ რომ ვიყავი, ნახე საკუთარ სხეულზე წარწერების მქონე ადამიანები პერანგის გარეშე დადიოდნენ. პლაკატების ხელში დაჭერის ნაცვლად თავისი პოზიციის გამოსახატად საკუთარ სხეულებს იყენებდნენ. მე ამის გაკეთება არ შემეძლო. ბოლო ორიოდე თვეში შეერთებული შტატების სვირინგების უამრავმა სალონმა ასეთი მომსახურების შეთავაზება დაიწყო. ძალიან ცოტა მათგანი ამას უფასოდ სთავაზობს. სვირინგების მხატვრები ამბობენ, რომ ეს რასიზმის და ასევე გაუთვითცნობიერებლობის წინააღმდეგ ბრძოლაში მათი წვლილია. ბევრი ადამიანი, რომელიც კონფედერაციის დროშას იხატავს, ამას რაიმე აშკარა რასისტული მიზეზით არ აკეთებს. უბრალოდ ეს მათი სამხრეთული მემკვიდრეობის ნაწილია. ზოგიერთი ისეთ ემოციურ შთაბეჭდილებას იღებს, რომ სოციალურ ქსელში აზიარებს. I still have shame
ჯერ კიდევ მრცხვენია რომ ის ოდესღაც გავიკეთე. ჯერ კიდევ მრცხვენია იმ ხალხის, ვისაც წარსულში ჩემი სიტყვებით ტკივილი მივაგენე. სვირინგების სალონები ადამიანებს რასიზმის აღმოფხვრისკენ უბიძგებენ და სვირინგების დაფარვის მომსახურების უფასოდ შეთავაზებასთან ერთად ცდილობენ მისცენ მოტივაცია, რომ შეწირულობები მისცენ ფონდებს, რომელთა მიზანიც რასობრივ სიძულვილთან ბრძოლაა. დღეისათვის სულ ეს იყო თქვენ უყურებდით ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. მომავალ კვირასაც შემოგვიერთით ამავე დროს და ამავე არხზე. ჩვენი გადაცემების ნახვა ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ვებგვერდზე amerikishma.com. სიახლეებისთვის თვალისადევნებლად კი შემოგვიერთით Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის გვერდებზეც. მე მომავალ კვირამდე გემშვიდობებით. დროებით.